ჩვენ აუცილებლად უნდა მოვხდეთ სასופელოში და ამიტომ არავითარ შემთხვევაში აი ამ მოპატეჟებაზე უარი არ უნდა ვთქვათ. თითოეულმა ჩვენთაგანმა ეს დასკვნა უნდა გააკეთოს, რომ აი რა არის, რის გამო ეს ყოველ კვირას მაგალითად ეკლესიაში მისვლა ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ერთმა მისვლა არ შეცვალოს შენი ცხოვრება, მაგრამ რატო არ მიდიხარ, თქვა თუ არ მიდიხარ ეკლესიაში, რა არის ის მიზეზი? ტაძარში, აი ტაძარი ეს სასופველია, წირვაზე დასწრება მაგალითად. აი რატო არ უნდა მიხვიდე წირვაზე, თქვა, რატო? რა მიზეზი გაქვს ესეთი? მართლაც არსებობს ხანდახან, ფიზიკურად არ შეუძლია ადამიანს, მაგრამ გამართლება არ აქვს არაფერს. აუცილებლად უნდა მიხვიდე, იმიტომ რომ სასופველოშიც აუცილებლად უნდა მიხვიდე და აუცილებლად უნდა წონდე. ეს არის ჩვენი გეგმა ქრისტიანული ცხოვრების. და ნახეთ კიდევ როდესაც ის დაპატეჟებული ადამიანები არ მოვიდნენ, თავისი მსახურები გააგზავნა გზებზე და გზაჯვარედინებზე. რას ნიშნავს ეს? იმიტომ რომ ეს არის ადამიანების რჩეული ხალხია, რჩეული ერი, რომელიც იესო ქრისტემ და უпростоრად მამა ღმერთმა გამოირჩია. აი ესენი არ აღმოჩნდნენ მზად ამ ქორწილზე მისასვლელად. და გზაზე და განსაკუთრებით ზაჯვარედინზე მყოფი ადამიანი არის საგონებელში ჩავარდნილი, იქ ზაჯვარედინზე რომ ხდება, თუ მაჩვენებელი არ არის, აი საიწავდი, აქეთ წავიდე თუ აქეთ წავიდე, ესეთი დაყოვნებაშია და აი ესეთი ადამიანებიც კი, რომელსაც არ ჰქონდათ გარკვეული მოიყვანა, ესენი არიან გასამსხარი ადამიანები და ესენი არიან აი ეს წარმართები, ეს სიმბოლურად ამის ნიშნავს, წარმართები, რომელთაც არ იცოდნენ ჭეშმარიტება, არ ჰქონდათ ღმერთთან სიახლოვე და მიუხედავად ამისა ისინი მოიყვანა და დაახლოვა ღმერთთან. ანუ ჩვენ ნუც იმას ვიფიქრებთ, რომ რადგან ქრისტიანები ვართ და მართლმადიდებელი ქრისტიანები ეკლესიაში გავდივართ, რომ ამითი უკვე ყველაფერი მოგვარებულია. არა. ჩვენ შეიძლება ეს შეცდომა მოგვივიდეს, შეიძლება წირვაზე ვიაროთ, მაგრამ საბოლოო ჯამში შეიძლება ისე მოხდეს, რომ სასופველოში ჩვენ ვერ მოვხდეთ. რაც არ შეიძლება, არ უნდა მოხდეს. არავითარი მიზეზით. ამიტომ ჩვენ უნდა სულ მუდმივად ვიყოთ ყურადღებით და ვხიზმოთ. ეს არის დღევანდელი სახარების შინაარსი და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, აუცილებლად უნდა მოვხდეთ ამ ქორწილში, ანუ აუცილებლად ყოველ მიზეზ გარეშე, აი ქართული გამოთქვა, ყოველ მიზეზ გარეშე. ეს აქედან მოდის სახარების ამ იგავიდან, აი ეს არის მიზეზები, რომლითაც ისინი ვერ მოხდნენ, მე ხარ აღარ ჩამოთვლი, იქ დასაბუთებულია ეს მიზეზები და სახარების განმარტებაში ზუსტად არის ახსნილი, რას ნიშნავდა ამაში, მაგრამ ეს იყო მიზეზები, რის გამოც ესენი ვერ მოხდნენ ქორწილში. ჩვენ ყოველ მიზეზ გარეშე უნდა მოვხდეთ სასופველოში, რასაც ყველას გისურვებთ.